მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა გზა ჭეშმარიტებისა. დღეს სასაუბროდ მოვიწვიეთ მისი მაღალ ყოვლად უსამოდელო ესობა მეუფე იოანე დაგულცითლეობ. და ჩვენი ქალაქის საზოგადო მოღვაწე, მუსიკოსი, მთარგმნელი ბატონი გიორგი კილაძე. მეუფე ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ მონარქიის შესახებ და ადამიანის სწრაფვის შესახებ თავისუფლებისაკენ. თუ ნებას მომცემთ ეს თემა გვინდა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ გამოხმაურება საკმაოდ ბევრი იყო ამასთან დაკავშირებით და ეს ყოველივე საბოლოო ჯამში უკავშირდება ადამიანის თავისუფლებისაკენ და ბედნიერებისაკენ სწრაფვას. და ალბათ საზოგადოება, როდესაც წარმოეშვა საზოგადოების დაშორება ღვთისგან, ალბათ უფრო დაიწყო მას შემდეგ, რაც ებრაელმა ხალხმა უფალს მოსთხოვა მეფე. და უკვე ცდილობს საზოგადოება, რომ შექმნას თავისი კანონები, ხო? აი, აქედან დაწყებული ადამიანის სწრაფად თავისუფლებისაკენ როგორ ვითარდებოდა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული თავისუფლებისაკენ. საქართველოში ებრაელები მარტოადრე ქვეყანაში სხვა ერებიც იყვნენ და პოლიტიკი და უფრო განვითარებული ტექნიკურად თუ ეკონომიურად ეგვიპტე იქნა თუ ბაბილონი იქნა თუ სხვა სამეფოები, აშურეთის სამეფო, მაგრამ ეს იყო წარმართული ქვეყნები, წარმართული ერები, წარმართული სახელმწიფოები. და მათ ჰქონდათ ეს მმართველობა, შეიძლება ვთქვათ, მონარქიული. მეფეები ყავდათ, ფარაონები ყავდათ, სხვა სახელს ვწოდებდნენ ამას, მაგრამ ერთპიროვნული მმართველობა ან დინასტიური იყო, ან შეიძლება არ ყოფილიყო დინასტიური, მაგრამ მაინც ერთპიროვნული მმართველობა იქნებოდა. და აი ამ წარმართა გარემოცვაში სწორედ ებრაელებმა ხშირად იყო შევიწროებული წარმართი ერებისგან და სამეფოებისგან ჩათვალეს, რომ წარმართა უპირატესობა იმაში მიდის, რომ მათ მეფე ყავს. ანუ ერთი ხელმძღვანელი ორგანიზატორი მათი საქმიანობის და ამიტომ ისინი ხშირად იმარჯვებიან. თუმცა საჯულთა წიგნი მოწყობს, რომ შემოსევა წარმართებისა და ძლევა ებრაელებს ეძლეოდათ მათ მაშინ, როდესაც ეს ჯულს განეშორებდნენ ებრაელები. რატო განეშორებდნენ ჯულს? ერთგან თავისუფლებას საუბარი, რომ ჯული გავალდებული სულ გარკვეული ცებები და ის გარკვეული წესით იცხოვრო და ადამიანი თავი დაცული ბუნებისა გამო მიდგილია თავაშობი ცხოვრების და არ ეს შეზღუდვები და ამიტომ ვარდებოდნენ ისინი უშუალოში ბრალდებოდა ცოდები და შემდეგ უფალი მათ გამოსაფრიზებდა რომელიმე წარმართებში მოვიდა და დამთავრდებოდნენ ებრაელები საჯულს წესამეტყველს ამოუგზავნა საღამოა და კვლავ ნეოფილი ცხოვრებას, ერთში საგზნო ცხოვრებას და ძლევას აძლევდა ებრაელებს წარმართებს. მიუხედავად ამ ისტორიული გამოცდილებისა, 400 წელი გრძელდებოდა საჯულთა ხანა, ებრაელებს ჩათვალეს, რომ მიზეზი არა ის, რომ ისინი შორდებიან ღმერთს, არამედ ის, რომ წარმართებს მეფეები ყავთ და მოიტანეს მეფე. ეხლა საჯულს დაემორჩილო, საჯული გეუბნია უფალმა ესე თქვა და ესე შეასრულა და მეფე უკვე ადამიანი, უფრო მეტად ადამიანს ჯილობს და მათ მიაჩნდა, რომ ეს უფრო ადვილი იქნებოდა, თუმცა აღმოჩნდა პირიქით. ეს ექსკურსი გავაკეთოთ ისტორიული ასეთი ახსნა. და ამაზე სამოთასამეთო პასუხა ებრაელებს, რომ ეხლა თქვენ ხართ თავისუფლები, ეხლა ხართ თავისუფლებიო. და მეფეს თუ აირჩევთ, ან გეყოლებთ მეფე,
მაშინ თქვენ ამ თავისუფლებას გახსოვთ. თქვენი ვაჟები მის ჯარში მსახურობენ და შესულა დავალებებს ეწევიან. თქვენ ხალხს გადაუხდით მეფესო და თქვენი ასულები მოიმსახურებენ მას მის მეფის სასახლეშიო. ანუ ყველანაირად თითქოს უფრო შეზღუდულები იქნებით. ახლა ხალხს არავის არ უხდით. თქვენი ვაჟები, თქვენი ასულები თქვენთან არიან. ну ხოლმე ცოტა შემოეცეთ მაშინ იგებთ ჯარი. აქ რეგულარული ჯარის იყო და თუ უფრო მე თავისუფლება გქონდა, მაგრამ გაუცეულია რომ თითქოს თავისუფლების შეილთვის ადამიანი და შემდგომში მონობაში აქცევს თავის თავისუფლებას მეტად და ის თავისუფლებას აქვს, იმას არაფრად არ თulis და უგულებლობს. ხო, აი ეს იყო ათწლედანამძღვრები ერის მოთხოვნისა მეფე იგულთქოს. მაგრამ ახაც უნდა ითქვას, რომ არის განსხვავება წარმართ მეფესა და თვითმკურთხეულ მეფეს შორის. წარმართ მეფეები მეფობდნენ თავისი ძალით და ძალადობით მიაღწევდნენ, ხელში ჩაგდებდნენ მეფის თავს, გადატრიალება ხდებოდა მეფის კარზე და ხალხი ამ ძალას მორჩილებოდა. ან ხალხის სურათი იყო შენ ეს მეფე თუ ის მეფე იქნება, თავი მეფე ყოფილიყო და იქ ერთმანეთში გაერკვიათ, ვინ იმეფებდა. და იყო დინასტიური სამეფოები. ხათია ეგვიპტეშიც იყო ეს დინასტიური ფარაონების, იყო დინასტიები სპარსეთში და აქემიდები იყვნენ, მერისელეპიდები იყვნენ, სასანიანები და ყველასლო და არც ერთი მათგან არ იყო თვითმკურთხეული. და მეფე რომელიც სამოელმა უკურთხა იასამეთყოლმა თვითმკურთხევით იყო, მიროცხებული იყო. ეს ნიშნავს რომ ამ ყველაფერთან ერთად მეფის მოვალეობაში შედიოდა სჯულის დაცვა, რწმენის გამტკიცება და ერთგულება უფლისა და სიტყვის დამცნებისა და პირადი მაგალითით ერის მოწოდებული უფლისაგან. ის ღვთისმშობელი ერის მეფე უნდა ყოფილიყო და წარმართა მეფე უნდა ყოფილიყო. აი ეს არსებითი განსხვავება არის და როგორ დაშვებული ღვთისაგან ხალხის თხოვნით ეს ფორმა დაასტა. მოუტანა თუ არა ბან დიდი წარმატება ებრაელებს. ეს დამოკიდებული იყო პიროვნებაზე, მეფეზე. როგორ იქნებოდა საული იყო თუ დავითი, სოლომონი თუ რობოამი თუ სხვა კიდე. ცხადია რომ მეფე არ იყო გარანტი აი ესეთი სტაბილურობის საუკუნეებში. შეიძლება მისი მეფობის დროს ყოფილიყო მეტნაკლებად წარმატებული სტაბილურობა, მე შეიძლება შეცვლილიყო. ან პირიქით არასტაბილური და სტაბილური შესაძლებლობა. ცვალებადია ეს მოვლენა. მეფობის საკითხი ამ ბოლო პერიოდში წარმოიჯრა განსაკუთრებით. ჩვენ ვიცით ჩვენი საყვარელი პატრიარქის უწმინდესი და უმაღლესი ილიონეურის ინიციატივა არსებობს საქართველოში ბაგრატიონთა დინასტიასთან დაკავშირებით. პირადად მე ბავშვობიდან მაინტერესებდა ეს თემა. ჩვენი სახელოვანი მეფეები მართალია ძალიან მრავლად არ ყავდა, თუმცა უდიდესი ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი დინასტია მართავდა საქართველოში. სოფლიო მასშტაბით ხანგრძლივი დინასტია. და მე მყავდა ამორჩეული საყვარელი მეფეები, განსაკუთრებით ყველაზე დემოკრატიული მეფე, ბოლო დიდი მეფე ქართლ-კახეთის ერეკლე მეორე მიყვარდა ხოლმე ბავშვობაში. მაგრამ მაშინდელმა საბჭოთა იდეოლოგიამ ჩემთვის პიროვნულად დიდი გავლენა მოახდინა და საერთოდ არასდროს არ მიფიქრია, რომ როდესმე საქართველოში მეფობა აღდგარიყო. დღეს ამაზე საუბარი ცოტა რთული გახლავთ იმ ხრივაც, რომ ორი საუკუნეა უკვე მეტი საქართველოს თავისუფლებით რეალურად არ უცხოვრია. როგორც მეუფე ბრძანა თავისუფლების ძიებაში, თქვათ, ყვადაღებული დემოკრატიულობის ნიღბით იმდენი ფსევდოფასეულობა შემოვიდა ჩვენ სინამდვილეში და მას ძალადობრივი გზით ცდილობენ თავს მოგვახვიონ, რომ გაცილებით დიდ
რაღაცას ვკარგავთ, ვიდრე ვიძენთ. ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვიმყოფებით. თვითონ აი ამ მეფობის ინსტიტუტის შესახებაც ძალზე საფრთხილო და საფაქიზო თემა გახლავთ და მგონია რომ ნაჩქარევად მასზე თქვა რაიმე გადაწყვეტილების მიღება ასევე შეიძლება აღმოჩნდეს თავსმოხვეული და სრულიად სხვა რეალობის წინაშე აღმოჩნდეთ. ამისათვის საჭიროა და პირადად მე აი ბოლო პერიოდში დავინტერესდი ამ საქმით. ასეთი ინიციატივა მაქვს თუ მოხერხდება, როდესაც თუნდაც ჩვენს ეპარქიაში მოხდეს, რომ ფართო მსჯელობა გაიშალოს ამ თემის ირგვლივ სპეციალისტები, მაგალითად მონარქიზმის საკითხის სპეციალისტები, ისტორიკოსები და სამართლის სპეციალისტები მოვიწვიოთ და ჯერ საგანმანათლებლო თქვა ლექცია შეხვედრები იყოს და მე განსჭა იყოს ამ საქმეს, რომ რამდენად თუ ეს თვითონ საქართველოს მოსახლეობამ არ გაისიგრძელა მთლიანად, რამდენად საჭიროა და რა ფორმით არის საჭირო ამის აღორძინება, შეიძლება მართლაც გზას ავწდეთ. თუმცა, როდესაც მეფობაზე მიდის ხოლმე ლაპარაკი და ისტორიულად ჩვენ ვიცით, რომ რაც კაცობრიობის ისტორია არსებობს, ყოველ შემთხვევაში წარმოშემდგომი კაცობრიობისა უმეტესად მეფეები მართავდნენ სახელმწიფოებს. თუმცა არის დემოკრატიულობის გამოვლენის ძალზე საინტერესო ნიშნებიც თვით ძველ სამყაროში. მაგალითად, ცნობილი ქართველი ისტორიკოსი სარგის კაკაბაძე თავის ერთ-ერთ ფუნდამენტურ ნაშრომში ვახტანგ გორგასლის ხანის შესახებ რომ აქვს მას მომზადებული. გვიან 90-იან წლებში გამოიცა ეს ნაშრომი. იქ ასეთ დემოკრატიულ ინსტიტუტზე, როგორც არის, თქვა, თანამედროვე პარლამენტი, ძველი ქართულით რჩევა, ანუ რჩეული უხუცესთა საბჭო და ასე შემდეგ, თურმე თვითონ ირანშიც არსებობდა თავის დროზე, ადრეულ ირანში, სანამ იქ მეფეები მოვიდოდნენ. სადაც დიდებულთა საკრებულო იყო, ეს დიდებულები იყვნენ ესე იგი ქალაქის თავები, რომლებიც ამავე დროს სავაჭრო საქმიანობას და დიდ კულტურულ საქმიანობას ეწეოდნენ და აი ამათგან შედგებოდა ეს მრჩეველთა საბჭო, რომელიც განაგებდა ირანის სხვადასხვა თემების როგორც საზოგადოებრივ, ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ ეს შაჰთან იყო თუ არა, შაჰი ჯერ არ არსებობდა, იქ ეს მეფეები არ არსებობდა. მანამდე. თუმცა მეფეებთან და შაჰებთანაც იყო რაღაც გარკვეული საბჭოები, არა? რა თქმა უნდა, მრჩეველთა საბჭო ეს ნებისმიერ საქართველოში დარბაზისელი იყო. დიახ. ჩვენ ვიცით ათენის დემოკრატიის შესახებ, ჩვენ ვიცით რომაული რესპუბლიკის შესახებ. ისე დამყარდა რომში ესე იგი ჯერ კეისრის დიქტატურა, შემდგომში უკვე პრინციპატი, როდესაც პრინცეპსები იყვნენ, პირველი კონსულები მერე უკვე იმპერატორებად იქცნენ. მაგრამ უცნაური ის არის, რომ თვითონ ბიზანტიის იმპერია, აღმოსავლეთ რომის იმპერია, ბოლომდე, სანამ ესე იგი თურქული ექსპანსიის შედეგად გაქრებოდა გეოგრაფიულ რუკაზე 1453 წელს, აი აქნობამდე ოფიციალურად ტიტულატურაში იწოდებოდა როგორც რომის რესპუბლიკა. ანუ როგორც იმპერიას, როგორც ბიზანტიას არავინ არ მოიხსენიებდა, ეს შემდგომში სამეცნიერო მიმოქცევაში შემოვიდა. მე ერთ რაღაცაზე მინდა ყურადღების გამოხვილება, ხშირად ამბობენ, რომ აი მეფე ღვთისგან არის დადგენილი, ან ხელისუფლება ღვთისგან არის დადგენილი, იოანე ოქროპის ხელმწიფებაო და არა ხელმწიფეო. რადგან თუ ხელმწიფეო უმართლო, უსამართლო და უმშავრო იყოსო, თავისა თვისისა დასასჯელად აღდგებისო. ანუ იქ ლაპარაკი არა ნებისმიერი მეფის ღვთის მიერ მოვლინებაზე, არამედ თვითონ პრინციპზე მართლობისა, ხელმწიფებისა, რაც გულისხმობს, ესე იგი, ერთი პიროვნების ხელში, ესე იგი, სახელმწიფოს მართვის და ერის გაწყვეტის პასუხისმგებლობას. ვახტანგ გორგასლის ბიოგრაფიაში ერთ-ერთი მისი თანამებრძოლი, დიდი ერისმთავრები რომ არიან, დასახელებულია ბივრიტიან უფლისწული, ოძრხის მფლობელი. და ასევე უფრო ადრეულ პერიოდში, დაახლოებით მეორე-მესამე საუკუნე უნდა იყოს, აზორკისა და არმაზელის ქართლის მეფეები იყვნენ, ესე იგი, მცხეთასა და არმაზში გაყოფილი იყო, ორ მეფობა იყო მაშინ, როგორც მოგეხსენებათ. სწორედ მაშინ კონფლიქტი მოუვიდა სომხეთის სამეფოსთან. და სომხეთის ჯარებს ხელმძღვანელობდა სმბატ ბივრიტიანი. სომხური წყაროებით სუმბატ ბაგრატუნი.
აქედან დასტურდება, რომ ქართულ წყაროში, ადრეულ პერიოდის წყაროებში მოხსენიებული ბივრიტიანები იგივე ბაგრატიონთა საგვარეულოა. და გაცილებით ადრეულ პერიოდში გამოჩნდნენ ასპარეზზე, თქვათ იქ ვახტანგ გორგასლის გვერდითაც, ვიდრე ეს დაფიქსირებულია ოფიციალური წყაროებით, რომ თითქოს 4 ძმა მოვიდა ქართლში, მათ შორის გუვარამი, ეს მე-6 საუკუნის მეორე ნახევარია დაახლოებით და ყოველთვის მაინტერესებდა ეს საკითხები. ასევე მაინტერესებდა მცდელობა ნებისმიერი სამეფო დინასტიისა, რომ მათ თავიანთი თავი ღვთაებრივი წარმოშობისად, ესე იგი, დასახონ. მაგალითად, ყველამ ვიცით, აიეტი ჰელიოსის ძეთ არის წოდებული. ასევე ეგვიპტელ ფარაონთა საკმაოდ დიდი ნაწილი, ზოგი ჰორუსის ძეთ და ზოგი ღვთაება რას ძეთ და ასე შემდეგ. ასევე იაპონელთა მზიური დინასტია. და აი რაშია საქმე, ძალიან საინტერესოა ეს სწრაფვა. აქ შეიძლება უბრალოდ რაიმე ტიტულატურულ რაღაც ეპითეტის მოვლენასთან მქონდეს საქმე, ან თქვათ მაშინდელი რელიგიური ცნობიერებიდან გამომდინარე რეალურად ღვთიურ წარმოშობას უსვამდნენ რაღაცა. ფაქტია, რომ როდესაც ახალი არისტოკრატია წარმოიშობოდა მათ შორის საქართველოში, როგორც მოგხსენებთ, არსებობდა საგვარეულო არისტოკრატია და არსებობდა მსახურეული არისტოკრატია, რომლებიც თქვათ ესე იგი ახალ სამოხელეო პირებს შეადგენდნენ და ამგვარად ქმნიდნენ არისტოკრატია და მას რომელიმე დიდი საგვარეულო წარმოშობა არ ჰქონდათ, განსაკუთრებით გიორგი მესამისა და თამარის მოღვაწეობის პერიოდში მოხდა ასეთი ამგვარი რამ, რამაც ძველი არისტოკრატიის უკმაყოფილება გამოიწვია. ხო და ისინი იძველებდნენ თავიანთ გვარეულობას და ისინი ცდილობდნენ, რომ თუ მაინც და მაინც ესე იგი მეფის რომელიმე განაყოფი არა, რაღაცა ძველი სიძველით მაინც დაეკვეხნათ. აი რა მოვლენა არის ეს დღეს ჩემთვის მაგალითად თქვათ გასაგები არ გახლავთ. და რაც შეეხება მომავალ სამეფო ხელისუფლებისას, როგორც აღმოჩნდა, დღეს ყველაზე წარმატებული ქვეყნები მაინც კონსტიტუციური მონარქიის პირობებში არიან. ამის საუკეთესო მაგალითია მაგალითად ბრიტანეთი. სკანდინავიის ქვეყნები, სადაც სოციალიზმი კარგი გაგებით, არა ბოლშევიკური, თქვათ, რუსულ ბოლშევიკური გაგებით, არამედ იმ ობიექტური გაგებით, რომ სოციალიზმი ნიშნავს ნებისმიერი ფენის სოციალური უფლებების დაცვას და სოციალიზმი ნიშნავს უფლებრივ თანასწორობას, რასაც ასევე ქრისტიანობა ქადაგებს და არა ქონებრივ თანასწორობას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ გაგებით სკანდინავიის ქვეყნები მართლაც წინ არიან და მართლაც წარმატებული არიან, ერთ-ერთ ყველაზე წარმატებული მსოფლიოში. რადგან ჩვენ ვერ შევარჩიეთ ჩვენთვის ესეთი ფორმა მართლობის, რომელიც ჩვენ მოგვეწონება, როგორც ალტერნატივა იყო შეთავაზებული მონარქია. მაგრამ როგორც მაშინ ხალხმა მოითხოვა, ხალხმა უნდა მოითხოვოს. ხალხში არის თუ არა ისე ცნობიერება, რომ მეფე იქნება გამოსავალი, თუმცა მონარქია არ არის პანაცეა ყველაფრისგან, ვიცით, უამრავი შემთხვევა სხვადასხვა სახის მეფეების, თუნდაც მირონცხებული მეფეების, სათანადოდ ვერ სულიერად ვერ ცხოვრობდნენ. საკმარისი გავიხსენოთ ეს მეფე, რომელმაც იოანე ოქროპირი გადაასახლა. მეფე, რომელიც ვასილიც დაემუქრა გადასახლებით თუ არიანელებს არ მიიღებდა. მეფე, რომელმაც ბრძანებით მაქსიმე აღსარებას აჯერახეს მტევანი მოგვეცეს, ვადაეწია და ენა მოაჭრეს, უარე გადაგა. ეს მეფე, რომლის ბრძანებით ვილ პალამა დააპატიმრეს, ესაც წმინდანებს ელო. მერუცხებული მეფეების მიერ ხდებოდა ეს. იგივე მარკოს ეფესელი დააპატიმრეს და ფლორენციიდან. ასე რომ ეს დილემა თუ ვთქვათ საჯული, წინასწარმეტყველი, მოციქული, სულიერი მოძღვარი საზღვრავს მანადიული ცხოვრების საზომით და მეფეები მათ ამ ქვეყნის საზომით ზომავენ. ამიტომ ხშირად მათი შეფასებები ერთმანეთს არ ემთხვევა და აი უკვე ჯალაში შედის მეფის ძალაუფლება, მაგალითად იგივე იოანე მრისხანე.
ლაშქრობის მიტოვებად ადგინა ერთ-ერთი სულიერი მოძღვარი, რომელიც ნამდვილად ცხოვრობდა მონასტერში, თხოვა გამოიყვანა ეხვეცა და ადგინა მიტოვებად და მე თვითონვე გადაასახლა ეს მიტოვებადი. არის სანსტური დალაუფლებისა ხშირად ხუმე ადამიანში აღდრავს მის ამბარდავნულ ამბიციურ თვისებებს და აი ამისგან დასული იქნება. მხოლოდ იმ შემთხვევაში, როგორც ეპილსია ამბობს, რომ სიმფონია იქნება მეფესა და ერის სულიერ წინამძღოლს შორის. თუ ეს სიმფონია არის, მაშინ სასკეთოდ არის. მაშინ ერთად არიან. ესეთი მაგალითებიც მოხდა. დავით აღაშენდა და მისი ანსტელი, ჭონდიდელი. სხვა შემთხვევები კიდე ჩვენამდე მოხდა. სადაც ერთად იყვნენ ერი და ბერი, ეს ხუთი და წარმატებული მაშინ ქვეყანა ერთობა იყო. ანუ თვითონ შესაძლოა ჩვენ თვითონ მიიღოთ მონარქია, ალტერნატივა უკეთესი ვიდრე ის რესპუბლიკური თუ საპარლამენტო თვალსაზრისით გვაქვს, იქნება ალბათ ერთობა ერისა და ბერისა. მირონცხებულ მეფეზე. მეფეზე, რომელსაც მოვალეობაში ერთ-ერთი პირველი იქნება სჯულიანი ცხოვრების დასვენებში, ზნეობრივი ცხოვრების დასვენებში. ეკონომიკური წარმატება მერე თუ ერი არ გამრავლდა, ბავშვიანობა, რამდენსაც მეტი გადაშლილი იყო, თუ ზნეობრივი არ გახდა და შრომის მოყარე არ გახდა ერი, მეფე რას ხდება, ესაც ვიგებ. თუ მაშინ დალადობას უნდა მიმართოს, იძულებით ამუშავოს, როგორც კომუნისტ რეჟიმის დროს იყო. კოლექტივიზაცია იძულებით მოხდა, იქათა ინდუსტრიალიზაცია იძულებით მოხდა. ბოლოს ხალხს მობეზდეს იძულება და აღარ უნდა ეს კომუნისტური ხელისუფლება. აქაც ესეა, რომ თუ ჩვენ ზნეობრივი საწყის ავამახლებთ და განიცმიდება ცოტა ვისაგან, მაშინ ბუნებრივად გამრავლდებოდი და დიშომებს კიდევ და მაშინ იქნება ჰარმონია, ის სიმფონია ერისა და ბერისა და თუ თავისუფლებას იქნება როგორც ერთპიროვნული მმართველი და მის მოვლებაში არ შედის ზრუნვა ზნეობრივი, ის მოძალადე იქნება, ცოტა ხანში გახდება მოძალადე, ვიდრე რომ ქვეყანა აირება უფრო მეტად. სადაც უზნეობა, იქ მორჩილება არ იქნება, განმორჩილება არ იქნება იქ და როგორ უნდა იმორჩილოს, ისე ძალადობით უნდა იმორჩილოს ხალხი. მაშინ ესეთი მეფე ხალხს არ უნდა. ვინ ძალადობით მეფობს. თქვენ როგორც ბრძანეთ მეუფეო, აქედან გამომდინარე, ესე იგი უნდა ცნონ ჭეშმარიტი. ჭეშმარიტება განთავისუფლებს ადამიანებს. ხო. მეფისა და ხალხის და სულიერი მოძღვრის ღვთისმცნებების უნისონში ყოფნა ეს გულისხმობს იმას, რომ ხელისუფლება უნდა იზრუნოს ქვეყანაში შესაბამისი ზნეობრივი გარემოს შექმნისათვის. ეს იქნება საშკოლო პროგრამები იქნება, ჯანსაღი ოჯახების ფორმირება იქნება და ოჯახებში ჯანსაღი ურთიერთობის. ეს იქნება ტელე, რადიო, მედიის, სივრცის განსაღება, ზნეობრიობა, პასუხისმგებლობა, რომ არ იყოს ეს ცილის წამება, ამბუჩა თავდება, მასა თავდება, არ იყოს ადვილი სრულ ინფორმაციის გავრცელება და დეზინფორმაცია მოსახლეობისა. აი, თუ გამოჯახდება ეს მედია სივრცე, თუ გაჯაზღდება ოჯახი, თუ გაჯაზღდება განათლების სისტემა, ზნეობრივ თვალსაზრისით. ცხადია, რომ მაშინ შეიძლება წარმატებას ეცნობა. აი ეს ხელისუფლების საზღვარია. არ მაქვს მეფის იგივე პრეზიდენტი ჩამოდის, მაგრამ ნუ განსხვავებული შერო პრეზიდენტი უწევს ამ პარლამენტთან შეთანხმება და იქ არსა სხვაობა და ეს იწერება დროში. მეფის შეუძლია ერთი განკარგულების დასესვა, აი ეს იქნება, მაგრამ მაშინ თუ დააბრალებენ, რომ ის უდავს მედიის თავისუფლებას,
რის თავისუფლებას, უზნეობის თავისუფლებას. მედი ერევა განათლების სისტემაში და რატო ერევა, რომ ამოხსნა უზნეობებს მეტყველება მიაქციეს. მანდატურები კი არა, ახსნელებებია, პედაგოგებია ჩვენ. ესე იგი, პედაგოგიური ინსტიტუცია უნდა აღდგეს. მომზადება პედაგოგისა და რაც დღეს სამწუხაროდ არ ხდება. ტრენინგები ტარდება, მაგრამ ეს ტრენინგები რამდენიმე დღე შეიძლება გახდე პედაგოგი, ამას მომზადება ჭირდება, წლები ჭირდება. თვითმიზნური გამოდის. ანუ ვინც ამ ტრენინგს ატარებს, ის ამით საძებდობთ, ეს მის შემოსავლის წყარო არის. და შედეგი მას არ აინტერესებს, იმიტომ რომ მონიტორინგი შემდგომი არ ხდება იმ ჩატარებული ტრენინგისა. როგორ განახორციელა იმ ცოდნა, რაც მიიღო ტრენინგის დროს. არ ამოწევს ამას. თვითდინებაზე მიზნო. ანუ ხელისუფალი ზოგადად პასუხისმგებლობა ერისენში ამაში გონებს, მაგრამ როცა მეფე მიროცხებულია და მას ხავს მოძღვარი, რომელიც არ ნახობს ეს, მაშინ ცხადია, რომ ერთიანდება ერი და ბერი და როცა პარტია და მრავალპარტიულობა გახდა სიმბოლო დემოკრატიისა და ეს პარტიები, რომელიც საიდან იმართება და ვინც საიდან ფინანსდება, ეს საკითხავია. მაგრამ ბოლშევიკები დააფინანსეს გერმანულმა კაპიტალისტებმა ლენინმა რევოლუცია მოეხდინა და ამერიკიდან ტროცკის ბიძა ყავდა მილიონერი, ის აფინანსებდა კიდე. ეგ და თავის ხელისუფლების წინააღმდეგ გამოვიდოდნენ და პარასიტები ის საფინანსებდა. ასევე დღესაც არის არასამთავრობო ორგანიზაციები, ვერსო იძახიან, რომ აი რატო ეკლესიას აკლებენ 25 მილიონს, თუმცა ეს გასაგებია, ნათელია, გამჭვირვალეა, მაგრამ მათი დაფინანსება არ არის გამჭვირვალე. ვინ აფინანსებს, რაში აფინანსებს, რა პროგრამების აფინანსებს, ეს არის სულად დახშული და დაფარული. არც არ არის. ამას და რო კითხო, პასუხს არ გაგცემ. კიდე შეურაცხყოფილად ვიგრძნობთ თავს, რომ ამას რას მეკითხეთ, ჩვენ ნებაყოფლობით ვაკეთებთ, და ჰაერიდან იღებ ფულს და საიდან იღებ. ვინ გაფინანსებს შენ წარმოება არ გაქვს, საიდან გაქვს შემოსავალი. აი, აქ არის გამარხული დაღლისთავი. მე უფრო ჩვენი საუბარი ერთგვარ დაუკმაყოფილებლობის გრძნობას იწვევს ახლა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება და თქვენი კურთხევით მომავალ გადაცემაში გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი, აგერ ბატონ გიორგისთან ერთად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თვითფასად ელემაყურებლებო, მომავალ ხუთშაბათამდე. დიდი მადლობა მე უფრო დავულოცით.